რითიც მე მახსენდება, რა ვიცი, აი ძველი ეს რაღაცა ძველი ქოცები ვინც იყვნენ ბულვარში, ვისაც ჰქონდათ რაღაცა შენობები, სავაჭრო ჯიხურები და ასე შემდეგ. ეგ ხალხი უბრალოდ გაწმინდა და ახლების მოყვანა ვეღარ მოასწრო მაგან, სავარაუდოდ ვინმე სხვა მოიყვანს. ეგ მახსოვს რაც მაგან გააკეთა, იმიტომ რომ მაგალითად ცოტნე ანანიძის, ანუ უმაღლეს საბჭოს ეხლანდელი თავმჯდომარის მოყვანაც ხო რეალურად ქობულეთის კლანიდან გამომდინარე იყო, მათ შორის მერიაში გადანაცვლებებიც ხო რაღაცა ქობულეთის კლანიდან გამომდინარე იყო. შესაბამისად ერთადერთი რისიც დამამახსოვრა იმით, რომ აი გაწმინდა ხულოს კლანი და მოიყვანა ქობულეთის. ეგ არის ამ შემთხვევაში თქვენ არ გაგიმართლათ. არა, მე არ მიმართლებს თითქმის არასოდეს, იმიტომ რომ ეს რაღაცა ისეთი ქვეყანაა, რომ ან ხელიდან უნდა წახვიდე და ან ქვეყნიდან, მაგრამ მე ჯერჯერობით ვერც ერთს ვახერხებ და ვერც მადლობა ვერც მეორეს, ხულელებს არ გაგვიმართლა კი თუ მაგას ეგრე ვიტყვით ბრჭყალებში.